მიუსაფარი ცხოველები და მათთან დაკავშირებული პრობლემები და გამოწვევები უსახლკარო ძაღლების რიცხვი ქალაქის ქუჩებში ყოველდღურად იზრდება. საბედნიეროდ არსებობენ ადამიანები, რომლებიც დაუცველ ცხოველებზე ზრუნვას საკუთარ თავზე იღებენ, თუმცა მოქალაქეთა მხოლოდ მცირე ნაწილის ძალისხმევა პრობლემას ვერ მოაგვარებს. აღნიშნული საკითხის გადაჭრაში რა ფუნქცია აკისრია სპეციალური სერვისების მიწოდების სააგენტოს თემაზე მაკა კოჭელმაზაშვილი მუშაობდა. Tamar Gogoladze Bimi Summit Listinipova. Lekuromosat status is set his simzimis dazianeba conda mirabulirum. Outsilable amputatia, sequem de barabota, shay paradam kurnalo badautro. Sabolo jamshi bimits gadarcha, tatits da uangaro megobrobasat chai rara sapuzoli. Masham the Chinese ujet is gmirma, arertimus aparits hover, shay parada, androisatus da chloebit, otsam de zahsulis. Bimi sulpataramovita, kuchestadio dak, garret. Shemoyuan magazia shevi pare. და რამოდენიმე თვეში არ ვიცი, დაიკარგა ორი დღე ვეძებდი და მოვიდა თათი ქონდა აი კანზე ჩამოკიდული, რასაც ქვია ძვლების სულგარეთ. მექიმთან რომ წავიყვანეთ, ნაკლები იყო შანსი შენარჩუნების და ამპუტაციაზე იყო უკვე საუბარი და მაინც ვიბრძოლი არ მინდოდა, იქნებ მეთქი ამპუტაცია ყოველთვის მოხერხდება და ვიბრძოლოთ მაქსიმალურად, იქნებ შეუნარჩუნო და არ ტაშნებს ვადებდით აქეთ იქით ორი თვე. Გადახოვებს უკეთებდით, ნუ რა თქმა უნდა წამლებინებს მკურნალობა. Infekcija artasuliko da rokac gamogvivida da es pehi auks ekhla Tamar Gogoladze ambobs rom khalakshi ramdenime adamiania romelits miusapar tskhovelobs esrunavs tumtsa kholod mati zalebi arasakmarisia imisatvis rom arsebuli problemebi mogvardes is mosakhleobas mouzodebs rom gaugtkhildnen 4 pekha megobrebs da zrunvelobis gareshe ar datovon საზოგადოებას ვთხოვ, რომ კარგი, თუ არაფერს გაუკეთებ, ნურც ნურაფერს დაუშავებ, ძალიან ბევრი და დაზარალებული სულ გამხდება ქუჩაში, თავმოტეხი, გატეხილი, ფეხმოტეხილი და რა ვიცი, ასე შემდეგ და აი არაფერი არ უნდა ეხლა თუნდაც ერთი ლუკმა პურის გადაგდებას, რომ დააპურონ ყველამ თავის უბანში თუნდაც. ერთადერთი გზა არის გადარჩენის და ჰუმანური ფიქრობ, გასტერილება, რომ აღარ გამრავლე და ვთხოვ საზოგადოებას, რომ შეძლების დაგვარად გამოკვებოს ყველამ თავის ტერიტორიაზე ცუკები რა. Სახლიდან გამოგდებულ ცხოველებს არ გააჩნიათ თვითგადარჩენის ძლიერი ინსტინქტი, რის გამოც მათი დიდი ნაწილი მალევე იღუპება. Თუ გაუმართლათ, ისინი ხვდებიან მუნიციპალიტეტის სერვისების სააგენტოში, სადაც მათ შესაბამისი აცრები და სტერილიზაცია უტარდებათ. Ამის შემდეგ კი რამდენიმე დღეში ისევ ქუჩაში აღმოჩნდებიან. Უკეთეს შემთხვევაში კი შეიძლება მათ აქაც იპოვონ მზრუნველი პატრონი. აქ რასაც ხედავთ, ისინი სულ ქუჩაში ქუჩიდან წამოყვანილი ძაღლები არიან. Ამაც სავარაუდოდ ყველას პატრონი ყავდა, იმიტომ ნაკლებადაა რომ ამხელა ძაღლი ქუჩაში გაიზარდოს. Ძალიან გთხოვთ, მიიკედლეთ ძაღლები, მიიკედლეთ. ეს ყველგან ხდება, არა მარტო გორში, არიან გორში ძალიან კარგი მოხალისე გოგოები, რომელსაც ყავთ მიკედლებული. ჩვენ ხვდავ, ჩვენ რაც დაგჭირ, რაც დაჭირდებათ, კურნალობა იქნება, წამალი იქნება. ყველანაირად ვეხმარებით და ვინცა აუცილებლად იმასაც დავეხმარებით. Dar davtovebt uquradgebis gareshe. დღეს დღეისობით საქართველოში ცხოველების მიმართ არასათანადო მოპყრობისთვის პასუხისმგებლობა სისხლის სამართლისა და ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსი არეგულირებს, თუმცა ამის მიუხედავად ცხოველთა უფლებების დაცვის კუთხით კანონში არსებულ ხარვეზებზე საუბრობენ სფეროს ექსპერტები. ცხოველთა დამცველ მარინა ბარსენაძეს იმ ქვეყნების მაგალითი მოჰყავს, სადაც სახლიდან ცხოველის ქუჩაში გაშვების ან თავშესაფარში ჩაბარებისას მოქალაქეს დიდი ფულადი ჯარიმის გადახდა უწევს, რაც მის პასუხისმგებლობას გებლობის გრძნობას ამაღლებს. ვიხმეწები უკვე რამდენი ხანია გაუშვით პატარა სარეკლამო რგოლები, სადაც ვილაპარაკებ ცნობადობაზე, იმაზე რომ მათ კანონი იცავს ის რომ არ შეიძლება ძალადობა, არ შეიძლება გადაგდება, რომ მათ ჩვენი დახმარება ჭირდება, რომ ჩვენ ადამიანები ვარ და ჩვენი ვალდებულება მათი პატრონო. ისევ და ისევ მივდივართ სახელმწიფოსთან და კანონთან. Სხვანაირად ეს არ მოწესრიგდება არასოდეს. Ანუ აი რგოლი ესეთია, უნდა დაიწყოს აღრიცხვიანობა, კანონი უნდა იყოს მკაცრი, თანხა და ვალდებულება გადახდა უნდა იყოს რაღაცა საქართველოს რეალობასთან მოჭიდებაში, რა თქმა უნდა ეს ვერ იქნება 6000 ლარი, მაგრამ უნდა იყოს ისეთი თანხა, რომელიც დაგაფიქრებს და შეგაჩერებს.
შიდა ქართლში წლებია მწვავედ დგას მიუსაფარი ცხოველების პრობლემა, რომლის გადაჭრასაც ადგილობრივი ხელისუფლება ცხოველთა ინტერმუნიციპალური თავშესაფრის აშენებით ცდილობს. ობიექტი, რომელიც 1.800.000 ლარი ჯდება 2020 წლის ბოლოსთვის, უნდა დასრულებულიყო, თუმცა ჯერჯერობით უცნობია, როდის იქნება მზად ცხოველების მისაღებად.